აი რა. ისე ვინც შემოვა და ხო ეგრევე ლამში გავდავა, ფლეის უნდა დააჭეროს. ფლეის უნდა დააჭეროს, ხო. და რო შევცვალოთ ეს ფავორი გაიქცა. ის მე აუ კონტროლები მოხსენ. Start. ხო. არა ერთი. კაცო, ესე. კატრაფტიბა. ლაივსტრიმი დაიწყო. კარგია. თამნეო ფოტოს. და კუქია კეთებაში. ის გაუწმინდება. კენია. მეცემეში. ათლაში. ხო. ყველას ხო შემოგწანდით. ძალიან მალე დავიწყებთ. დაასრულებთ თქვენი სიგარეტები და ნელ-ნელა შემოდით დარბაზში. ისმის. კიდევ ერთხელ გთხოვთ ყველას შემოგწანდეთ, უკვე უნდა დავიწყოთ დღევანდელი
ღონისძიება. რასაც ქეშია ან YouTube-ს აღშეა ან ექსტრათ იქიდან მოდის ეხლა ნახე როგორი ეხლა ის დაკეშა ხალხის გამ ეს შემდეგ რაც ის ხოლმე ჩახსევა ეს ცოტა ხანი არის ეს აქ ესე ჩემი არის ამბალა მაშასე მე მგონი დროა დავიწყოთ, ყველანი შევიკრიბეთ. პირველ რიგში დიდი მადლობა მოგზანებისთვის. და ასე რომ პირველ რიგში უნდა გითხრათ, რომ თუ ვინმეს დაგჭირდებათ თარგმანი, სინქრონული თარგმანი გვაქვს ჩვენ ორივე ენაზე, ანუ ქართულ და ინგლისურ და ქართულად. შეგიძლიათ უბრალოდ ხელი აიწიოთ და ჩვენი მასპინძელი გოგონები მოგიტანეთ კურსასმენებს. If anyone needs a translation, please just raise your hands and our host girls will bring you some headphones to Okay. Right. This either I თუ შეიძლება აქეთ აქეთ Right, რისთვის შევიკრიბეთ ეს ჩვენ აქ, ბევრი თქვენგან უბრალოდ იცის, მაგრამ მაინც ისე უფრო დეტალურად რომ გავიაროთ, კომპანია Betterfly Genius-თან პარტნიორობით დააბრძნა ონლაინ მედია ბანკინგის სააგენტო Port 80, რისი პრეზენტაცია უნდა შედგეს დღეს თქვენს წინაშე და რაც ყველაზე მთავარია, Port 80 და Genius-ი ერთად წარმოვიდგენთ ახალ პლატფორმას, რომელიც გახლავთ Genius Direct Effect. თუ რა შეგება ეს პროდუქტი და რას აკეთებს და რისთვის იქნება თქვენთვის სასარგებლო, ამაზე სპიკერები უფრო კარგად ისაუბრებენ ვიდრე მე. თუმცა მანამდე მინდა გითხრათ, რომ Genius-ი გახლავთ ერთ-ერთი მოწინავე საერთაშორისო კომპანია, რომელიც ონლაინ მედია დათოს და ანალიტიკის მიმართულებით მოღვაწეობს და შესაბამისად გაგიმარტივებთ ძალიან მარტივად ვთქვა, თქვენს ონლაინ კამპანიებს უფრო მეტი ანალიზის და დათვლის საშუალებას მოგცემთ. სწორედ ეს არის დღევანდელი ჩვენი ღონისძიების მთავარი, ასე ვთქვათ, ლაიტმოტივიც, რომ ჩვენ ყველაფერს ვზომავთ ციფრებში. ალბათ რამოდენიმე თქვენგან თუ ყველამ არა შეამჩნიეთ ის ადამიანები, ვინც გზად გაჩვენებდნენ რაღაც ბანერებს, რომ რამდენი წუთი დარჩა ტექნოპარკამდე მოსასვლელად. რამდენმა შეამჩნიეთ, ახლა ხელი რა ეძებთ.
არც ისე დაკვირვებულები ყოფილვართ, როგორც ჩანს. კიდე ამის გარდა თქვენ ხედავთ აი ესეთ ბანერებს თქვენ ალბათ ამჩნევთ, ამაზე რეები წერია ცოტა მოგვიანებით. პრეზენტაციის დასრულებისას თქვენ ალბათ უნებრივია გექნებათ ბევრი კითხვები, მაგრამ ესეთი პირდაპირი კითხვა-პასუხის რეჟიმში სამწუხაროდ დროის სიმცირის გამო ვერ მივუშავებთ, მაგრამ გვაქვს სამი ასე ვთქვათ გამოსავალი, როგორ შეიძლება მოგვაწოდოთ თქვენი კითხვები ჩვენ. პირველი ეს არის სლაიდო, თქვენს smartphone-ებში შეგიძლიათ შეხვიდეთ აი ამ web გვერდზე slide.do და იქ მოგწეროთ თქვენი შეკითხვები, რაც გექნებათ და პრეზენტაციის ბოლოს რაღაც ყველაზე ადეკვატურ და რელევანტურ კითხვებს ჩვენ პასუხს გავცემთ. ასევე ივენთის შემდეგ შეგიძლიათ უკვე ლობიში რუსეთის სასოფლო ფორმა, არაფორმალურ გარემოში პირდაპირ საუბრით, ვთქვათ, მიმართოთ კითხვით სპიკერებს და კომპანია Betterflies და Porto 80-ის წარმოადგენლებს. და ასევე შეგიძლიათ ჩვენს მასპინძელ გოგონებს ჩაანიშნოთ კონკრეტული შეხვედრა, რომელიც მხოლოდ თქვენი კომპანიისთვის იქნება და კომპანიის წარმომადგენლები მოვლენ თქვენთან და უფრო დეტალურად აგიხსნიან Genius Direct Effect-ის შესაძლებლობებს. ასევე სლაიდოზე მინდა ერთი ესეთი დავალება მოგცეთ. ჩვენი პრეზენტაციის ბოლომდე გთხოვთ უპასუხოთ აი ამ კითხვას. კითხვა ჟღერს შემდეგ, რამდენად მოგეწონათ პრეზენტაცია. და აქვს 5 საავადმყოფო პასუხი, ძალიან მომეწონა, კარგი ხო მომეწონა, Facebook სკოლავი და რა პრეზენტაციაზეა საუბარი და დამიბრუნდეთ ჩემი ცხოვრების 1 საათი. აი ამ სავარაუდო პასუხებზე გაიცეთ თქვენი რომელი უფრო შეესაბამება თქვენს აი ამ გატარებულ დროს და უკვე შემდეგ შევაჯამოთ ეს ყველაფერი პრეზენტაციის ბოლოს. ახლა კი მე თავს აღარ შეგაწყეთ და პირველ რიგში გადავცემ სიტყვას კომპანია Betterflies account directors ეკა ჩუბინიძეს ბოდიში. ბოდიში ეკო. გამარჯობა, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. სასიამოვნო თქვენი ერთ სივრცეში ნახვა, უმეტესობა თქვენგანთან პირადად მიმუშავია თქვენი ბრენდების საკომუნიკაციო მასალების შექმნასა და კომუნიკაციის დაგეგმვაზე. და ალბათ დამეთანხმებით, რომ ჩვენ ყველანი ერთად ხშირად დავდგავართ ისეთი ფაქტის წინაშე და პრობლემების წინაშე, რომელიც ძირითადად განპირობებულია საქართველოში ონლაინ მედიის გაზომვადობისა და ანალიტიკის ტულების სისუსტის ან ხშირ შემთხვევაში არარსებობთ. მიხარია რომ დღეს ჩვენმა გუნდმა უნდა წარმოგიდგინოთ სიახლე, რომელიც ამ ჩვენ საერთო პრობლემას მოაგვარებს. ერთის მხრივ, ხოლო მეორეს მხრივ გაგვიჩენს ახალ შესაძლებლობებს. აქ თვალყარჩავს. ხო, პრეზენტაცია მინდოდა დამეწყო იმაზე საუბრით, ზოგადად როგორი მნიშვნელოვანია ონლაინ მედია ჩვენს ბაზარზე და ზოგადად გლობალურადაც. თუმცა ბევრი ძიების შემდეგ ვერანაირი რიცხობრივი მაჩვენებლები არ გამხატდა. ბევრი ვეძებე სტაბილურად მეც მივედი გლობალურ მონაცემებამდე, რომლებიც ესე მოიყურება. ეს არის Zenit Optimedia's მიერ 2016 წლის დეკემბერში გამოქვეყნებული მონაცემები და მომავალი 2 წლის ფორკასტი. აქ თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, რომ 2010 წლიდან 2016 წლამდე ონლაინ მედია ბაზარი გლობალურად, მსოფლიო მასშტაბით, ორჯერ გაიზარდა. ფორკასტის მიხედვით კი მომავალ 2 წელიწადში მარკეტერები დახარჯავენ ონლაინ მედიაზე იმდენივე თანხას, რასაც დახარჯავენ ტელევიზიო განთავსებაზე. შემდეგი მონაცემები შევხედოთ, რომ new media, ეგრეთ წოდებული new media, ძველ მედიას ავიწროებს. თუმცა ეს ერთადად print medიის ხარჯზე ხდება, რადგან სატელევიზიო მედია მაინც ინარჩუნებს საკუთარ პოზიციებს. დღესდღეობით სატელევიზიო მედია ისევ ითვლება ერთ-ერთ ყველაზე ყურებად მედიად. თუმცა მისი სპეციფიკიდან და ბუნებიდან გამომდინარე იქიდან, რომ ის არის streamed media, ანუ ცალმხრივად აწვდის მონაცემებს და ინფორმაციას მომხმარებელს, თქვენ ვერ იქნებით დარწმუნებული, ნაურად რითი არის დაკავებული თქვენი მიზნობრივი აუდიტორია, მაშინ როცა ჩართული აქვს ტელევიზორი. აქ არის მონაცემები multitasking-ისა, რასაც ადამიანები
ზოგადად რითიც დაკავებულები არიან, მაშინ როცა სინამდვილეში ტელევიზორია ჩართული. აი მაგალითად 18% შემთხვევაში ადამიანები აგზავნიან მეილებს, აგზავნიან ტექსტურ შემწყობინებებს, ან უბრალოდ კითხულობენ, ან დაკავებულები არიან კომპიუტერულ თამაშების თამაშით. ბოლო ჯამში ეს მონაცემები მოწმობს, რომ მედიებს შორის ყველაზე დიდი განვითარების პოტენციალი აქვს ონლაინ მედიას. მედიის განვითარების წინაპირობა კი არის მისი ზომბადობა. თუ მედია არის ზომბება, ის შეფერხებით ვითარდება. რაც მაგალითად რეალურად ჩვენ საქართველოში გვაქვს ჩვენს ლოკალურ ბაზაზე. და ეს სწორედ აქ მინდა წარმოგიდგინოთ პორტ 80. ნახოთ ვიდეო. რეკლამის განთავსების სქემა ასეთია. კომპანია ან მისი დაქირავებული სააგენტო ონლაინ რეკლამის განსათავსებლად პირდაპირ უკავშირდება ვებგვერდს, ანუ publishers. ბანერის ან პრეროლ რეკლამის სივრცის შესყიდვა ხდება პერიოდის ან სასურველი ნახვების რაოდენობის საფუძველზე. Publisher-ი ახდენს ნახვების და კლიკის რაოდენობის აღრიცხვას და აწვდის მონაცემებს კომპანიას. ხშირ შემთხვევაში განთავსება ერთდროულად რამდენიმე საიტზე ხდება. შესაბამისად იზრდება საკონტაქტო მხარეების რაოდენობა, რაც მეტ დროს და რესურსს მოითხოვს. ცენტრალიზებული სისტემის არარსებობის გამო publisher-ებისგან მიღებული მონაცემები არაერთგვაროვანია, რის გამოც ჭირს ინფორმაციის ანალიზი. საბოლოოდ, დიდი რესურსი იკარგება არაეფექტურ განთავსებაში. პორტ 80 არის თქვენი კამპანიების სამართავი პანელი, რომელიც ამ პრობლემებს აღმოფხვრის. ჩვენ ვნერგავთ Genius-ის პლატფორმას, რომელიც მსოფლიოს 30-ზე მეტ ქვეყანაშია აპრობირებული. Genius-ი ონლაინ მედიის შესყიდვის პროცესს ხდის სისტემატიზებულს და გაძლევთ მეტ შესაძლებლობებს. ჩვენი პროგრამული უზრუნველყოფით ხდება 195 პარამეტრის აღრიცხვა. თქვენ შეძლებთ შეაფასოთ და აირჩიოთ ყველაზე ეფექტური საკომუნიკაციო არხი თქვენი პროდუქტისთვის. დააკვირდეთ მომხმარებლის ჩართულობას და მიიღოთ კომუნიკაციის თითოეული ეტაპის რიცხვითი მონაცემები. ონლაინ რეჟიმში ადევნოთ თვალი კამპანიის მსვლელობას. ჩვენ უზრუნველყოფთ თქვენი კამპანიის სრულ ციკლს, დაგეგმარებიდან შედეგების ანალიზამდე. EdExchange სისტემის დანერგვა საშუალებას მისცემს მარკეტერებს განახორციელონ კამპანიები უფრო ეფექტურად და გაზარდონ თავისი კომპანიის მოგება. ამის შედეგად გაიზრდება მოთხოვნა ვებ კომუნიკაციაზე, რაც საბოლოოდ გაზრდის და განავითარებს მთლიანად ონლაინ მედია ბაზარს. დღეს ქართულ ვებ სივრცეში რეკლამის განთავსების სქემა ასეთია. კომპანია ან მისი დაქირავებული სააგენტო ონლაინ რეკლამის განსათავსებლად პირდაპირ უკავშირდება ვებგვერდს, ანუ publishers. ბანერის ან პრეროლ რეკლამის ჩვენ დავწერთ კომპანია პორტ 80, რომლის საქმიანობის სფერო იქნება ონლაინ მედია ბანკი. ის განავითარებს საქართველოში ონლაინ მედია ბაზარს. ჩვენი სლოგანია We Measurize, რომელიც ორი საკვანძო სიტყვის ერთობლიობას წარმოადგენს. Measure and analyze. რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ შემოგთავაზებთ სრულ სერვისს ონლაინ მედია კამპანიის დაგეგმარებიდან მისი მონაცემების ანალიზის ჩათვლით. თქვენ მიიღებთ სრულყოფილ სერვისს დაწყებული მედია პლენინგიდან დასრულებული მედია ანალიტიკის ჩათვლით, ონლაინ მედია ანალიზის ჩათვლით. და ამაში თქვენ მოგიწევთ გადახდა იგივე თანხის, რასაც გადაიხდით პირდაპირ publisher-ისგან, რომ გიყიდეთ განთავსება. ანუ ეს ყველაფერი იგივე ფასად. პირველი პრაქტიკული solution-ი, პირველი ნაბიჯი, რომელსაც ჩვენ ბაზარს ვთავაზობთ, არის Genius Direct Effect-ი, პლატფორმა, რომელიც მსოფლიოში აპრობირებული და პოპულარული. ის წარმოადგენს საერთაშორისო კომპანია Genius-ის ერთ-ერთ პროდუქტს. ეს არის ონლაინ მედია პლატფორმა, რომელიც უზრუნველყოფს ონლაინ ბანერების, წარმოადგენს ონლაინ ბანერების exchange-ის სისტემას. ის მორგებული იქნება ლოკალურ მოთხოვნებზე და ლოკალურ პლატფორმებზე. ამ შემთხვევაში ჩვენს publisher-ების მოთხოვნებზე. ის ერთი სისტემის ქვეშ გააერთიანებს ყველა publishers, რაც მოგვცემს საშუალებას, რომ თითოეული მათგანისგან მივიღოთ ერთგვაროვანი მონაცემები. გადავამუშავოთ ეს მონაცემები. და მივიღოთ რელევანტური ანალიზი. გარდა იმისა, რომ Genius-ი მოგვცემს საშუალებას ეს მონაცემები, სხვადასხვა publisher-ებისგან მიღებული მონაცემები შევადაროთ ერთმანეთს, ის ასევე საშუალებას მოგვცემს კონკრეტულად ონლაინ მედიის მიერ მიღებული მონაცემები შევადაროთ სხვა გაზომვად მედიებს, როგორც არის ტელევიზია, აუთდორი, რადიო ან ნებისმიერი სხვა.
გარდა ამისა, Genius-ი გვაძლევს Genius Direct Effect-ი გვაძლევს საშუალებას გავზომოთ უნიკალური კლიკებისა და იმპრეშენების რაოდენობა, რაც რეალურად აქამდე ჯერ არ ხდებოდა. აი მაგალითად, თქვენ თუ კონკრეტული publisher-სგან მიიღეთ ინფორმაცია, რომ თქვენმა ბანერმა დააგროვა 100 იმპრეშენი. თქვენ რეალურად არ იცით რა არის ნამდვილი reach-ი. შეიძლება ამ ბანერს შეხედა 100 ადამიანმა, ან შეიძლება შეხედა 10 ადამიანმა 10-ჯერ. Genius-ი გვაძლევს საშუალებას ჩვენ გავზომოთ უნიკალური იმპრეშენების და ასევე კლიკების რაოდენობა. და ბოლოს ეს არის კონკრეტული action-ი. ჩვენ გვეძლევა საშუალება გავზომოთ მომხმარებლის კონკრეტული action-ი. რა განახორციელა მან საიტზე გადასვლის შემთხვევაში. ეს ბუნებრივად საკმაოდ დიდი ნაბიჯია, წინ გადადგმული ნაბიჯი არის, რადგან მომხმარებლის action-ი და ქცევა მოქმედება არის ის, რაშიც ჩვენც და თქვენც ფულს იხდით. ეს არის მხოლოდ მცირე ჩამონათვალი მაინც იმ შესაძლებლობებისა, რასაც ჩვენ Genius Direct Effect-ი მოგცემს. მასზე უფრო დეტალურად კომპანია Genius-ის წარმომადგენელი ვერონიკა ოსკო სულ ცოტა ხანში ისაუბრებს. მე კი შევაჯამებ. ჩვენი მიზანია გავხადოთ ონლაინ მედია, კონკურენტუნარიან მედიად საქართველოში. გავზადოთ ბაზარი და გავიზადოთ მასთან ერთად. ეს მხოლოდ პირველი ნაბიჯია, წინ კი დიდი შესაძლებლობები გველოდება. მადლობა ყურადღებისთვის. დიდი მადლობა, ეკო, აი როგორც ხედავთ, ესე ყველაფერს ითვლის სპორტ-80 ციფრებში და სანამ ისი პროდუქტით სარგებლობას დაიწყებდეთ, მათ ვერ შეიკავეს თავი და ყველაფერი გათვალეს, რასაც მიცუდნენ, აი აქ თქვენ ხედავთ აი ამ ბანერებზე სხვადასხვა არ ვიცი, რამდენად საჭირო ინფორმაციას, მაგალითად დათვალეს, რომ აი აქ ამოსასვლელ დრიფტის მოლოდინში გავიდით 8 წამს, მგზავრობას დაჭირდებოდათ 16 წამი, ხოლო კიბით ამოსვლას 27 წამი. გამოგვადგა რამეში, არ ვიცი. თან ლიფტი არ მუშაობს დღეს თურმე. და კიდე რაღაც სხვადასხვა, ესე იგი, აი აქ რაც არის ეს ალუმინის ფერმები გადებული, ამითი შეიძლება 2.5 მინი კუპერის აწყობა, ფაქტობრივად 2.5 მინი კუპერის მასალა შეიძლება თავზე დაგტრიალებს ახლა აქ. ასევე ერთი ისეთი ცოტა გადახვევა გვაქვს თემიდან, რამდენი იყო შანსი, რომ ვიღაცა საყურე დაეკარგა მათემატიკურად და რამდენი იყო შანსი, რომ ჩვენ გვეპოვა მე ეს საყურე. აი ის ბედნიერი ადამიანი, ვისაც გამოეცემა ეს საყურე. აი ეს შენ. არაფრის. მაშასე ჩვენ უკვე დრო გადავიდეთ ჩვენს მეორე სპიკერზე, რომელიც ეკუთვნება და ანონსა, ეს გახლავთ კომპანია Genius-ის სააგენტოს ბიზნეს განვითარების დირექტორი ვერონიკა ოსკო. Hello. I have a huge privilege to be here, to be honest. And I love to have this kind of mic. I feel like a star. That's a good one. Nevertheless, I came here today with my colleagues, Magda and Anna, for 2 reasons. One, very important for me personally, is that I'm totally in love with Hungarian wine. I can drink a lot, so whenever I have this opportunity to come and to try some, I'm like, okay, let's try, let's come, let's see. So when I was invited here, it was like, really, I will come even tomorrow. That's the first one. Second one, even most important for my boss, who is paying my bills for business trips, is that I want to tell you a story. Today I'm here to tell you a story which is starting with one man. The man many years ago says that he's spending a lot of money for the advertisers. And these advertisers are good, but he's pretty much sure that 1/2 is wasted. Another is spent in the right way. My name is Weronika Oszko, and I'm here today to say how Genius is answering to such needs and how we want to drive in Georgia market answer to such questions. Let me start with our ecosystem. I really like this part. In Genius, we really like to think about our clients as partners. There is not such, let's say, structure like there are clients, they are paying in school, and we have to do whatever. No, we are partners in our business, and we are helping each other to create such an ecosystem, starting with the media planning, where, as particular, you can make at benchmarking or target group analysis. I will describe it more details later on. We can observe and optimize campaign on the real time,
and also later on detect your action on the landing page. It's very important, please bear in mind this slide. How it goes in the details. Key benefits. When we are consider ad serving and optimizing, we have to remember that Camius has amazing tool, which is having various numbers of creatives, and it's really comfortable for usage. Another one is to have an in-screen metrics. I know that it may be something new for some of you, for some it's well known. I'm a huge fan of in-screen. I will tell you why later on as well, just to tease a bit. Next one would be measure impact. So yes, we have a lot of campaigns, we have a lot of actions, but we don't know how those actions, how the campaign impact on our website, on our actions, and later on, how KPIs that we drive was measured. Here, there will be an answer. Last but not least, I'm a huge fan of this because it's showing how much we are following up on the trends. As you may know, we are now living in always-on world, meaning that we have a lot of devices. Myself, I have 2 phones, private and business, because I would like to distinguish it somehow. I'm not watching TV, but I'm watching a lot of video, and I'm using tablets. Let's imagine that I'm just one user, and during the morning I'm checking my holidays and booking via my private phone. But later on, my boss is like, no, you will not use your private phone during the work time. So I'm switching and I'm searching on the PC, different kind of information needed for my job. But then, luckily, pretty early, I'm back home, and I'm still back on tablets, on mobile. So I'm, as one person, already using 4 different types of devices. Yes, we are calling it multi-platform, and yes, it's an issue that we are facing today. And with our company, we are trying a lot to go into the direction of multi-channel approach, one-on-one communication. So I, as a one user, we have correct message in correct time, pass whenever the advertiser would like to pass me some messages. Let's go further and see how you can measure your campaign with us. Though Camius is coming from research background, we are not believing in numbers so much. I have heard recently a lot about big data. I don't like this. I'm much more into smart data. You know why? We have a lot of metrics and indicators, as you may see. There are really a lot of them. But it's like saying us nothing, really like nothing, literally, if we don't know how to use it further on. So it's not that we will have some data. We need to understand how to use them. So let's start with the service. We can serve and see how many clicks and impressions our users are creating. We can optimize based on the given actions in the real time. Moreover, we can analyze our campaigns. It's really important for few points. First is that we can learn how. That's okay. We can still keep this anyway. First one about analyzing is that we will really understand what's going on our campaign, how the user behave, and we can use further all those data. So we are learning on the past and behave in the future. That's what I really like, and I think that all the guys will agree with me that we have to learn on the mistakes, or we have to have better action later on. Here's the slide that I would like to explain, so I will go here and tell that the users that you can see here are showing users that came to your website. So it's your landing page, whatever you are, what kind of company you want to be. And now, blue ones, those are the users that came to your website from different resources than your ads. So they haven't had any chance to see your campaign. It could be that they are coming to your website from the organic or search. This is like most common one. But we also can see what kind of users saw your campaign and are on your websites now. So the users that just view a campaign, or the users that clicked, so interact with your campaign. And later on we can see how they are behaving on your website.
go further. Let's go further. This is my example that I took just some time ago because I'm searching for the new car. You know, for girl, it's like nightmare, believe me. I don't have anyone to ask, so I'm like trying to Google it, to check what's how, price, who cares, let's be nice. And since I'm very much into Czech, and I used to live there a bit, I was checking Hyundai Czech. It's cheap and my father saying good. So, I was checking their website, and what I can analyze based on their website is that the users that has clicked the campaign and came to the website are the most loyal one. They spend the most time on our website and they made the biggest traffic in green, more than 11. Those are the ones that all of us would love to have. Really loyal, really cool. Another one is those who saw the campaign, they are still okay-ish, but not so good. And the rest is those who didn't have any chance to see our campaign. So as I mentioned, they are from organic or from search. They are not loyal, they are not poor, we don't like them, they are just by accident comes, they are not looking for the car like me, for sure. But maybe if they will like something, they will start to use it. What's more? We have now a slide about advanced report, and I will go more into detail further on about some of those reports. But for now, I want to highlight one of them, which is about branding campaign and URL report. Actually, I don't like this report so much because I'm not dealing with so much technical things. But I have here my friends, Magda, which came with me. And she's totally in love with this. Why? Because she's dealing with those ads on the daily basis. And what we can learn, thanks to this report, we can see where our campaign has been displayed. So we can see each the URL that our campaign has displayed, and it's very important because currently, as far as I know, in Georgia there is not such option. Because what you see is maybe one publisher, you have another sources in another publisher, but currently you don't have one places that we can see all the stats. We are allowing to do so, and I think that it's very useful. Let's go to another. Okay, here we go. It's InScreen. I need to ask you something, because I already introduced myself, but I don't know much about you. And I wanted to give here a few examples. So don't be too shy now, but just tell me, who are the advertisers here? Everyone, raise your hands. Who is from the advertisers field? Advertiser, oh, great, foreigners. And who is from telco? Any telco? Ah, I'm looking also for new phone. Exactly. And cars? Also car, no. Bank? Great. What else we have? Insurance is banking for me. And you are coming from insurance, great. We already have insurance for this trip. We know that we will drink, so it's not so important for now. But yeah, so as far as I know, telcos as well as bank, they are looking for all the same things. We have a lot of clients from this industry, so I can, let's say, share some insights from it. And about InScreen, here is an example from Port 80, as we didn't want to put any brand here, and recently it's our favorite one, on the local website. InScreen is showing that we are coming to this website and the campaign, the ad, was visible on 50% of the creative for 1 second or more, 1 second. Why it's so important? Because it may happen that exactly on the same website we'll have our creatives somewhere down. But I wouldn't go there because I'm super interested in this content and I'm not going further. So basically, this is just the one ad that I will see. Another thing is that those days we are very much scrolling and not really paying attention to the content that is not interesting for us. So that's an issue. Dwell is even more advanced. What does it mean? We see here that our users are even more engaged. They are putting cursor on our campaign, which is saying, okay, they're interesting. It's not an accident that they saw our campaign. They are really, really engaged.
it's good. And thank you. That's easy to understand. Heat map is easy to understand because it's exactly the same as in real life. We have here color of love and hate, red and blue. And what does it really mean? The red part is the part that our users click the most. So they focus on this part. They really love it. The blue one is that they didn't like this space. So basically, in the real life, it could look a bit different. Logo of port 20 is very nice, so people click on it a lot, but it could be spread around and also show how people like it or not, really. What we have next? Application report. Oh my god, I'm repeating myself all the time, but it's really useful. I will tell you why. Here we have the user. It's one person. It could be me or it could be David. Let's put David. So it's David. And David is visiting different kind of websites. I don't want to know what kind of website, but he is visiting some. And his approach with the same kind of campaigns or creatives. With one website, second website, and the third one. But with this difference that on the first website, we are paying for the space $5, for another one 10, on the last one 15. So it's like pretty easy calculation that the most efficient one cost-wise is the first one, right? So if I'm reaching David on those three, and this one is the cheapest one, I'm supposed to use this one, right? And it's logical, but not so much, because that's true that we're supposed to optimize our campaign and so on, but we also are able to have another information thanks to the duplication report. And the information is that, no, Taco, please, again, back. Thank you. The information is that maybe this website was expensive one, but brings to us new users. So we can do a cross report, which will show us that, okay, if this particular website brings to us the most user, and this is not, although it's cheap, it's more worth it to use the middle one, right? So we have to be really conscious of how much we are paying for the ad spend and how to be more efficient in this. Now we can go. Engagement report. It sounds like engagement, like man proposed to woman, but it's not, unfortunately. It's not such a romantic story. It's much more about touch points. Sorry. It's much more about touch points that our users are living within their journey. So let's imagine that we have a website and this ad is displayed on different kind of websites. And this user that saw those campaigns, he's dropping some signs that we can read and know how he behaved or she behaved by click and by impression. We can go even deeper with this analysis and then present an action report. Yes, I like this one. I hope that you will all see it. So let's imagine, once again, we have user, we have engagement, like man to woman, and then we have a website. Because when we are applying our campaigns, we have a certain KPIs. We have desire for our user to make certain actions. And here we have, when we have planned this event, or David planned this event, his KPI was to have as much as possible people here, and I think that he's very happy that you all came. So he wanted you to come to this website, click on the I'm going button, and then sign for the event. I know that signing was a bit different, but for this purposes, we made it in such way. So basically, this kind of action path is showing you step by step how our user behave and if it's drawn to our KPI or not. And last, on perspective of the user journey, is user journey as such. This is a various combination. I will stick to this example of our event and say engagement report, action report, and then what we can do more, right? It sounds like nothing, but there is a lot what we could do here. For instance, we have sent an invitation to you, right? Let's say to our insurance lady.
That would be a good example. So we have an invitation to you. 1 month ago, but you look like a very pretty girl, very busy, I'm sure. So it was very hard to say, okay, I'm coming already, right? So 1 month ago, this lady didn't say, yes, I'm coming for this event, because she didn't know what will be her plan in 1 month time. Okay, so we have this information that she was on our website, she had a chance to see our campaign or our newsletter, but she didn't convert, so she didn't went further. What we can do here, we can approach her and target her with our campaign again. So let's see that we are giving her 2 weeks time, and we are targeting with the message, okay, hello again, it's 420, do you remember our event? Maybe you have time, maybe you will join us, it will be wine, good wine, I'm sure. And then she will receive our ads again, and we will be able to remind her that we are here, we are waiting, and so on. So such a behavior and such a combination that we are able to do thanks to segmentation, thanks to targeting, and then cross-selling or upselling are the things that we are able to, let's say, provide you with those days with our partner Port20. About Ad Monitor report. It's currently not available on Georgian market, and it's a pity, I have to say, because when first I was asked to come here, I was really looking for some data from the market. Anna, my friend, also came with me. Anya was even calling to your Ministry of Statistics if we can get any kind of information. It was extremely hard. But finally we had some. Although I know that you don't have too many information about the market. This Ad Monitor report showing us what kind of benchmarks we are having. So what are the average user behavior? What is the best CTR? What is the best ad tab? Where is the best to put your ads? On what kind of devices? What kind of segments? I will tell you why it's so important, because for instance, pharmacy industry, as some of you came from this industry, could have great ads on PC, but there is not too many on phones. And we are like questioning ourselves why people are not so great engaged with our ads on the phone. Probably because they are old, right? Because pharmacy is a lot about old people. I don't want to say all are the old one, but some of them they are oldest and they are not using the great phones that we can see the ads there. So such benchmarks will also tell us if we are planning our campaign in a good way. Here is just a brief example from Polish markets, as I'm Polish and very proud of that. Average CTR. If our CTR would be below, it's like great, but if it will be any lower, come on, it will not be good. It will be hard to explain to our clients or to our best because it wasn't such a good campaign. So finally, we will have some benchmarks how the campaign is supposed to look like and how we're supposed to plan. Let's go further. Taco is helping me a lot today, I have to say. I have to thank you, her. She's my star. Okay, about Gemius, I have to mention it. Once again, I have a very strict boss, and I want you to understand and that Gemius is not just me, Magda and Anna. It's around 300 people working around the world. We have 28 offices currently. We are an online currency, creative international startup with EAP. We are consulting our clients within some segments such as e-commerce, advertising, agencies, and audience. And we are very proud to be in Georgia. It didn't took us a long time because it's just 3 hours to come here. But we are very happy to be here, and I want to, from this point, thank you to our partners. It's a great honor to be here and present to such a great audience. I'm more than sure that you are ready for our measurements and that we will create a great future together. And I'm very happy about that, not only because of wine, but I see some common understanding with you guys, with the market itself. So once again, thank you very much. I hope you like it. If it was too boring, sorry. I know that there is a lot of statistics, that there are a lot of information. If you have any question, you can ask via the application.
If you would like to talk in person, wine in hands, I'm also in. And I know that there is some really cool new wine, so I'm very much into it. I also promise that I will sing some Polish song to learn you some, but later on, when I try, they forbid me, so I cannot do it unfortunately. But maybe next time we will try to sing some Polish song. Thank you very much. I hope that you enjoy it. Thank you, Veronica. Maybe singing after drinking. Why not? This Veronica Osto, company News წარმოადგენელი და ვიცი რომ შეიძლება კითხვები კიდევ უფრო ბევრი გაქვთ ვიდრე აქ მოსმამდე გექნებოდათ, მაგრამ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რა საშუალებები გვაქვს ჩვენ კითხვების დასმით. პირველ რიგში აი სლაიდოზე რომ ვაჩვენოთ კიდევ ერთხელ დამოვიწყო მე თქვა რომ აქ კოდი დაჭირდებათ რომ შეხვიდეთ და ეს კოდი გახლავთ პორტ 80. ორი წერტილის გარეშე პორტ 80 უნდა აკეთოთ, უპასუხოთ ამ კითხვას და ასევე გამოაგზავნოთ თქვენი კითხვები, რომელიც გაკითხდათ აი ამ პრეზენტაციის შედეგად და ყველაზე რელევანტურ კითხვებს ჩვენ ამოვარჩევთ და ჩვენი სპიკერი შემდეგ უპასუხებს ამ შეკითხვებსაც. ახლა ჩვენი მესამე სპიკერის დროა, ადამიანი რომელმაც მეტნაკლებად გაიგო უკვე ამ Genius Direct ეფექტის შესაძლებლობები და გამოიყენებს კიდევაც თავისი კომპანიის და ინტერნეტ გაკეთების მიმართულებით, ეს გახლავთ თეა თაბაგარი პარი პრამედია ჰოლდინგის ინტერნეტ გაკეთების დეპარტამენტის ხელმძღვანელი. ხო, თეა. გამარჯობა. ძალიან დიდი მადლობა მომხდარებისთვის, მართალია სპინძელი არ ვარ, მაგრამ მაინც. დიდი მადლობა მინდა მოუხადო ზოგადად პორტ 80 ამ ძალიან კარგი ინიციატივისთვის, იდეაში, როდესაც ბაზარი განზომვადი გახდება, გაცილებით უფრო გამარტივდება კომპანიების დაგეგმვა, მერე ანალიტიკა და ესე შემდეგ, ვფიქრობ, რომ ბაზარი საგრძნობლად გაიზრდება. გარდა იმისა, რომ ბაზრის გაზრდაზე ზრუნავთ, ბუნებრივია გვინდა ჩვენს ხარისხი გავაუმჯობესოთ. ჩვენ პაბლიშერები მუდმივად ვცდილობთ, რომ კომფორტი შეუქმნათ არა მხოლოდ დამკვეთებს, ესე პირდაპირ დამკვეთებს, არამედ სარეკლამო სააგენტოებსაც და ყოველთვის ვეცდებით, რომ რაღაცნაირად იმაზე უფრო მეტი მოგცეთ, ვიდრე თქვენ ამის მოთხოვნილება და საჭიროება გექნებათ. ამ სექტის მეშვეობით თქვენ გაცილებით უფრო ეფექტურად დაგეგმავთ იმედი მაქვს კამპანიებს, შესაბამისად, როდესაც დაინახავთ შედეგს, რომელიც შეიძლება მიიღოთ ინტერნეტ კამპანიიდან, ვფიქრობ, რომ ეს ბაზარი თავისთავად გაიზრდება. თან თუ გავიხსენებთ 100 წლის წინანდელ მონაცემებს, როგორ გამოიყურებოდა ბაზარი 10 წლის შემდეგ და როგორ მოვიდა ახლა, ცოტა რაღაც ირმის ნახტომებით იმედი მაქვს, რომ იქნება მომავალი 10 წელი, ამიტომ კიდევ ერთხელ მადლობა პორტ 80 ამ გამოწვევისთვის, ბაზრისთვის და იმედი მაქვს, რომ რაღაც უფრო აქტიურად და მრავალფეროვნად ვთანამშრომლობთ მომავალშიც. დიდი მადლობა. ჩვენ ნელ-ნელა მივიწევთ დასასრულისკენ და კიდევ ერთხელ რომ თქვენი კითხვები რაც გაქვთ რომ შეაჯამოთ, ჩამოაყალიბოთ და მოგწეროთ სლაიდოზე, ანუ შედიხართ თქვენი smartphone-ებით საიტზე slide.do, შეიმათ კოდ sport 80, უპასუხებთ ჩვენ დასმულ კითხვასაც, როგორ მოგვიყვება ეს პრეზენტაცია და ასევე გამოგვიგზავნით თქვენს კითხვებს, რომელიც გაქვთ და რომელსაც შემდეგ უპასუხებს ჩვენი შემდეგი სპიკერი, რომელიც ყველაზე ამ ადამიანს ყველა მეტი იცის საქართველოში Genius Direct ეფექტის შესახებ, ეს გახლავთ კომპანია პორტ 80-ის პროექტის ხელმძღვანელი მაია ოდიშელიძე. გამარჯობა. ხაინახევ დიდი მადლობა გვინდა გადავხადოთ პაიტრა მედია ჰოლდინგს იმისათვის, რომ ამ პროექტის ფარგლებში ხარში გვიდგას და იმედი მაქვს, რომ დღევანდელი ჩვენი შეხვედრა თქვენთვის საინტერესო და ნაყოფიერი იყო, რადგან საქართველოს ინტერნეტ მედია ბაზრის განვითარებისათვის ნამდვილად წინ გადადგმული ნაბიჯი არის. პრეზენტაციის მსვლელობის პერიოდში თქვენ გქონდათ შესაძლებლობა დაგესვათ კითხვების სლაიდოს მეშვეობით და ახლა მინდა გავიარო რამოდენიმე კითხვა და ვიპასუხოთ. ესე იგი, ბოლო კითხვა არის მარტო საქართველოში თუ სასონხეთში და აზერბაიჯანშიც არის აღნიშნული პროგრამული უზრუნველყოფა ხელმისაწვდომი. ამ ეტაპისთვის ჩვენ მხოლოდ საქართველოში დავნერგეთ, მაგრამ სამომავლო პერსპექტივაში აუცილებლად ჩვენს მეზობელ ქვეყნებშიც იქნება ხელმისაწვდომი. ჩვენ განახორციელებთ სატესტო კამპანია ამ პროექტის ფარგლებში და გავაკეთეთ შედარება, თუ რა მონაცემები მივიღეთ
publisher-ისგან და რა მონაცემები მივიღეთ ჩვენი პროგრამული უზრუნველყოფის საშუალებით და შედეგად მივიღეთ ძალიან უმნიშვნელო ცდომილება, საშუალოდ 1-2%, რაც ესეთი ტიპის სტატისტიკისთვის აბსოლუტურად მისაღები არის და მივიღეთ მეტნაკლებად იგივე შედეგები. როგორ გაიზომება რიჩი და კიდე კითხვა იყო როგორ ვზომავთ და მაგაზე მინდა ცოტა დეტალებში მოვგებთ. ანუ დაგეგმარების დროს დამკვეთი ირჩევს ვებგვერდებს და საბანერო განთავსებას ამ ვებგვერდებზე. ჩვენი პროგრამული უზრუნველყოფის საშუალებით გენერირდება სპეციალური მთლელი კოდები, რომელიც ერთის მხრივ თავსდება publisher-ის ვებგვერდზე, თქვენს ბანერთან ერთად და მეორეს მხრივ დამკვეთის ვებგვერდზე, ანუ landing page-ზე და შესაბამისად ორივე მხრიდან სტატისტიკის ანალიზის შედეგად ვიღებ იმ მონაცემებს, რაზეც ვერონიკა მოგიყვანს. შემდეგი ბუდეში. რა არის განსხვავება ჩვენი პროგრამის შორის და Google Analytics-ის შორის? Google Analytics-ი ზომავს შედეგებს მხოლოდ თქვენს ვებსაიტზე და ინფორმაცია იმის შესახებ თუ რომელმა ბანერმა მოიტანა კლიკი, თუ impression, თუ წარმატებული action-ი, ამის განსაზღვრა არ არის შესაძლებელი Google Analytics-ის საშუალებით. პროგრამა Genius-ი ზომავს როგორც publisher-ის ვებგვერდზე განთავსებული ბანერების შედეგებს, ასევე გადასვლის შემდეგ, ანუ ამ ბანერზე დაკლიკვის ან impression-ის შემდეგ გასაკეთებს მომხმარებელი თქვენს ვებგვერდზე. მაგალითად, თუ მომხმარებელმა ნახა თქვენი ბანერი და არ დააკლიკა, ანუ ინფორმაცია Google-ის მეშვეობით ანუ დაკარგულია ამ მომხმარებლის შესახებ, მაგრამ Genius-ი გაძლევს იმის საშუალებას, რომ impression-ის შემდეგაც ჩათვალოთ ის, როგორც ადამიანი, რომელმაც ნახა თქვენი რეკლამა და შემდეგ გადავიდა ვებგვერდზე. პერიოდი თუ რა პერიოდში გაიზომება აღნიშნული მონაცემი არის აბსოლუტურად მოგებადი თქვენს სპეციფიკაზე და მოთხოვნებზე, ანუ შეიძლება იყოს 1 დღე, 2 დღე, 3 დღე, ან თქვენთვის ნებისმიერი ხელსაყრელი პერიოდი. თუ კიდე კითხვები გაქვთ, მზად ვარ ვიპასუხოთ, თუ არა და ჩვენი საკონტაქტო ინფორმაცია არის განთავსებული პრეს ბანერთან, ან ჩვენს მასპინძელ გოგოებთან შეგიძლიათ დატოვოთ თქვენი საკონტაქტო ინფორმაცია და დანიშნოთ შეხვედრა და უკვე თქვენთან ადგილზე დაწვრილებით ვისაუბრებთ ამ სოფტის შესაძლებლობების შესახებ და ასევე გაჩვენებთ გახდება ეგეც იქნება. და დაწვრილებით ადგილზე გაგაცნობთ ჩვენს პროგრამას, გაჩვენებთ როგორ გამოიყურება ინტერფეისი, სტატისტიკა და ასე შემდეგ. დიდი მადლობა და წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა, მაიკო. დიდი მადლობა აქ მოსვლისთვის. ახლა დროა შევაჯამოთ ჩვენი თავში დასმული კითხვა, რომელიც შეერდა შემდეგნაირად. რამდენ მოგეწონათ პრეზენტაცია? და გვაქვს საშუალება რომ ნახოთ. აჰა. ესე იგი უმეტესობას მოეწონა, როგორც ჩანს, ძალიან მოეწონა 25%-ს. ჯანდაბას კარგი ხომ მოეწონა 21%-ს. დავიბრუნეთ ჩემი ცხოვრების 1 საათი, 13% და Facebook-ს გულობდა 8% სულ, ხო, არ ვიცი. კარგ, ცხოვრების 1 საათის დაბრუნებაზე პირველია პრეზენტაციის მერე ვისაუბროთ, როგორ ფორმით დავაბრუნებთ, ასე რომ შეგიძლიათ უკვე სუჩი წყურშედზე გადავინაცვლოთ და ესეც დათვლილია, თითო ადამიანზე, თითო სტუმარზე გათვლილია 8 ცალი სუში, მაგრამ აი ამ მომენტში უკვე თუ გახოთ შეხვდება 9. არავინ არ გადის. ძალიან მადლობა, გადავიდეთ. Stream